გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერე არხი თუ ჯერ არ გაქვს გამოწერილი. დღევანდელ ვიდეოში იქნება უსაშველოების პირველი სეზონის მე-6, ანუ ბოლო სერიის რეაქცია, დამთავრდა სეზონი და შემდეგი ვიდეოდან უკვე დავიწყებთ ახალ სეზონს. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩემი Instagram-ი. რატომღაც ყველა ვიდეოში ვიძახი მაგას, მაგრამ საერთოდ არ მუშაობს. რა ვიცი, სამი-ოთხი კაცი იყო მარტო გადმოსული, რაც დავინახე, ასე რომ ძალიან გამიხარდება მოკლედ რომ გადმოხვიდეთ და გამოიწეროთ ჩემი Instagram-ი, იმიტომ რომ მინდოდა რომ ჩანელი გამეკეთებინა, broadcast ჩანელი Instagram-ზე, სადაც კომუნიკაცია შეგვეძლება, მაგრამ იმის გამო რომ 10,000 გამომწერი აღარ მყავს, რაღაც მიზეზების გამო, ხო, მაგ broadcast channel-ს ვერ ვაკეთებ, ასე რომ გასწორებდა რომ ეგ ყველაფერი გაგვეკეთებინა, ნუ მოკლედ. და ასევე აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება პირველ ხაზად აღწერაში. ჩვენ Discord სერვერზე იმის გარდა რომ ბევრი საინტერესო რაღაცა ხდება, ნებისმიერ გემოვნებაზე არის ჩათი, განხილვები და ასე შემდეგ. მთავარი რაღაცა რაც არის სტრიმების და ვიდეოების არხები, სადაც მოდის ყველა ნოტიფიკაცია, ანუ YouTube-ი მაზავს ხოლმე ხშირად ნოტიფიკაციებს და Discord-ი კიდე სანდო არის მაგ თემაში და არასდროს არ გამაზავს ხოლმე, შესაბამისად თუ Discord-ში ხარ, არასდროს არაფერი არ გამოგრჩება, ასევე მეც ხშირად ვარ ხოლმე აქ, ნუ თითქმის მთელი თავისუფალი დრო Discord-ში ვატარებ, შეგიძლიათ აქ მიპოვოთ. პლუს სტრიმების ჩანაწერში ყურება ვისაც გიყვართ ხოლმე, ყველა ლინკის პოვნა შეგიძლიათ აქ სტრიმების არხში და სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. მოკლედ ხო, ძალიან გამიხარდება თუ ჩემი Discord community-ის წევრი გახდებით, ასევე Instagram-საც თუ გამოიწერთ, საერთოდ ოქროები იქნებით, მაგრა გამისწორებთ და შეგვიძლია დავიწყოთ. ეს რამდენიანია? აუ, ერთ საათიანია. კაი. ესე იგი, უსაშველოების პირველი სეზონის მე-6 სერია, დავიწყეთ. Вот сейчас и спросим. Вот, все готово, წავატანე. Дуже дякую. Что? Это большое спасибо. რას ვერ მივხვდი, იცი, აი ისა რა ქვია, ეს ცავატანემს რატო ეუბნება? და ესენი უკრაინულად რატო პასუხობენ? What the fuck is even going on there, bro? თქვენ ხორებო, თქვენ გააჯვით თქვენ ქვეყანაში და იქ ილაპარაკეთ რუსულად, ხო გაიგეთ? რუსკი კარაბლიტი ნახუი! უკრაინელები არიან. სლავა უკრაინა! Мы з України. З Украины мы. What? С Киева. უკრაინელები. აა, sorry. Sorry. Извините, девочки, it's my лавчина. Красивый day. Нас. მე რა ვიცი, რუსულად ლაპარაკობენ. ეგაა ძმაო, ახალი კატალიზატორი ჩავაყენე. ყველაფერი გავაკეთე, რაც გასაკეთებელი იყო. ან ყველაფერი რიგზეა, ხო? დიახ, წავატანე. რობერტ, ძალიან დიდი მადლობა რა და მინდა რომ სულ ბედნიერი იყო შენ რა. გაიხარეთ. სულ მშვიდობით იარეთ. ძალიან მიყვარს. დახვამდის. აუ, მადლობა ფისო. წავიდეთ? ერთ წუთი. მიხარია გახარებულს რო გხედავ. რაღაც უნდა გითხრა. მიხარია გახარებულს რო გხედავ ფისო. მითხარი? რო გელაპარაკე ამერიკაში წასვლას ვაპირებ მეთქი. ხო, მახსოვს. მალე მივდივარ. ისეთი რთული სათქმელია შენთვის. მალე მივდივარ. მაგარია. დღეს. დღეს? მომენატრები. მეც. და იცი რა ვიფიქრე? სანამ წავალ. მეთქი ეხა ეტყვის ჩემთან ერთად. აა, ეხა ვიცი, სანამ წავალ, უკვე უნდა გასაგებია. ხო, მივხვდი. ხო არ განვმარტოვდეთ, ჰა? სასტუმრო ვიქირავოთ. შამპანური და ჩვენ ამ დაგროვილ ცურულებს მივცეთ, ვრიალობ. აუ, გთხოვ, დღეს არა რა. აბა როდის? გამიგე რა. კაი რა. მთელი სერიალია დაგდევა რა. მთელი სერიალია დაგდევ, კაი იყო ძალიან. ხო შეიძლება ერთხელ მაინც მაღისო და გამისწორო ეს დედამოტყნული არა? რავი, დაქოქე და წავედი. ღმერთმა დაგვიცეს, ღმერთმა. ჭკუით, ჭკუით აქ. აი ვინც შენ მაგარი ჯიპი არ გიყიდოს რო ჩამოვალ იმ ზაკაკი. აბა, აბა. მე სიტყვაობა. მე შენგან არაფერი არ მინდა, არა. შენ იყავი კარგად. რაც შეეხება ჩემ მანქანას, ჯერჯერობით არაფერს არ ვუჩივი. აუ რა მაგარი კაცი ხარ, ბიჭო. დამლოცეთ რა მამაო რა. ჭკუით, ზაკა, ჭკუით. გაიხარეთ. საერთოდ ყველაფრისთვის დიდი მადლობა, იმ ტელეფონისთვისაც და ყველაფრისთვის. რახვამდის. კარგი, რახვამდის. ფუ ერყალე. რა უნდოდა მამაო ამას? არაფერი. ტელეფონი დავიბრუნე. შენ კიდე მთელი ამბები რო ატეხე ამის გამო, ა? აუ მამაო, რაღაცა მინდა რომ გთხოვოთ რა. მისმენ. აი რო არ დაგიმალოთ, ბოროტს ავყევი და მაგარ შარში ვარ რა. აღარ იტყვი რა გინდა და თქვი. ხო. უ ძალიან კი მსხვენია, მაგრამ აი არავისთან აღარ მაქვს მისასვლელი რა. მითხარი, გისმენ მეთქი, აბა მითხარი. ერთი კვირით რო ეს ტელეფონი მათხოვოთ, შეგიძლიათ? <laughs> იმენა ერთი კვირით რა. ღმერთო გადაარჩინე და მოაგვარებინე რა გახდა გადაარჩინე. გაუმარჯოს. ო, როგორ ხარ ჩემი ზდარო? ნაგრად ბოზები ჟინაზე. ხაჩო როგორ არის ჩემი ძმა? ისე ოპერაცია შეერთებული. ამხელა ინფარქტი გადაიტანა, რას ამბობ? ე ხაჩო მაგარია ძმაო, მგელია გამოძვრება. ო, იასნია, ეგეთებიდან გამომძვრა ლატო მაგარია. ო, იასნია რომ გამოძვრება, რაც უნდა იასნია გამოძვრება, იასნია თო გამოძვრება, აბა რას იზავს ეხლა? გვეჩქარება და მოყომარდი რა მალე. მოიცა, ჩემი ძმა, შენ ის არა ხარ? ბუასილის რეკლამაში რო? მერე? მერე? არა, არაფერი. ეს მაინტერესებდა რა. მართლა შველის? არ ვიცი ძმაკაც, არ გამიტესტავს მე და ეხლა აბა რა რა მისმინე, აი ეს მაყუთი ხაჩოს ოჯახში აწოდე რა. მოვიკითხავ იცოდე. ე, რას ქვია მოიკითხავ, შევაწოდე. მაგას ქვია უნდა შეაწოდო და იმას. იასნია შევაწოდებ. ო იასნია შეაწოდებ. შევაწოდებ, აბა რას ვიზავ? აბა რას იზამ ბიჭო? ხო, აბა რას ვიზავ? მაგრა ძმაო. მაგრა ძმაო. შეაწოდე. ე. ე. ჩემი ძმა, სიგარეტი არ გაქვს? ჯუნას თამაში on top. აბა რა გაქვს? ვა, ზაკა სიცოცხლე. ხარ ძმა, სრიუს გიცანი და. ო ბიჭო, რაღაცა ისეთი თემაა და. მშვიდობაა. კი, მშვიდობა არ აქვთ ბოზებს, ბიჭო. ბიჭო, ცინცა მოკითხვა გადმოგცა შოკიდან და რავი, მადლობები შემოგითვალა რა და რავი, ჩემს გვერდით მიგულოსო თუ რამე დაჭირდესო. ა მაგას ენაცვალე ტო. მაგრამ მამეტ აქ რაღა უნდა დამჭირდეს ბიჭო, აი დღე-დღეზე ვიხევი ამერიკაში და ეგაა. საოლები. ო როგორც იქნა მოვიხოდები ბიჭო. იცი ვისთან მივდივარ? ვისთან? ტოლიკასთან ბიჭო. ო რა ერთად ვიპადელნიკებთ და რამე. ო, საღო, ღმერთი თქვენკენ ძმაო, უფალი გფარავდე. გაიხარე ჩემოგეო. მაინც ერთი რა ხდება ჩემი კარგი? ბო. მაჩუქე! ეს რა არის? მიქელა ხარ ბიჭო? შენ ვინზე რას ამბობ? აა, ეხა. ეხა ეს რაღაცა სიკვდილივით ჩაცმული არის, ამას ის უჭირავს და ეს ახლა ამას მისცემს და ეს ის გოგო გაეჩიტება გაგრას და იმაში რა ქვია, ვაქოსპლეიებოთ. წელია რა. და რა გინდა? რა მაჩუქეს და წამოვიღე. მე მაჩუქე. კაროჩე, აი ეს კონვერტი გამომართე, ლიზას აუტანე და რასაც გინდა გაჩუქებ. იქ თვალე მაჩუქე. სხვა რამე მთხოვე. მაშინ ეგ ქუდი მაჩუქე. აუ ბიჭო, სხვა რამე მთხოვე, ფულს გაჩუქებ. მართლა მაჩუქებ? იასნია, ბიჭო, აიტანე და გაჩუქებ. დავაი. ბოდიში იმ დღევანდელის გამო. შენ არ უნდა გენახა. მე ამერიკაში მივდივარ, მოვიხოდები და ეგრევე ჩამოვალ. მინდოდა მეთქვა, რომ სერიოზულად გიყურებ. სანამ მე ჩამოვალ, ეგ დანა გედოს მაინც ყოველი შემთხვევისთვის. ხო იცი 1000 ბოზია. თან როცა დახედავ, მე გაგახსენდები ხოლმე. დალშე ვასაპზე დაგესვიაზე. შენი ზაკა. ბიჭო, ნახე რა ხდება აქ. მაგარია. ამათ დაიჭერენ ეხა ხო, უეჭველი. უეჭველი. ზაკა გულწრფელი არის მაინც და ის ეჩალიჩება ნაშას. და ზაკა ლოვაძე ხარ, ეგეთია რა. გამარჯობათ. გამარჯობათ. ვეიპების რეკლამა, let's go. ჯოინთები არა, სირი, ბიჭო, რეებია, შეხედე თუ. რა ჯოინთი. გამარჯობა. გამარჯობა. აა, ყიდით? არ გავამაზრებ ბოზიო. აუ ისე თუ პონტია. არ გვაწვალო, არ გვატარო ეხა რა, ეგ ტყეებში და სადარბაზოებში ტყუილად და. არა, მეგობრებო, ჩვენთან ყველაფერი მხოლოდ გროუინგისთვის არის. რისთვისო? გასაზრდელადო რა. ხო. და ის რა პონტია? ეს CBD არის. CBD ამშვიდებს და გარდა ამისა შეუძლია ამშვიდებს, არა. ხო, კარგია. აა, ამშვიდებს მხოლოდ, მეტი არაფერი. მეც ზუსტად ეგ მინდა გენაცვალე. და რისი გაქვს? აა, შემიძლია შემოგთავაზოთ შოკოლადი, ჟელიბონი, კანფეტები, საღაჭი რეზინი, ასევე ჩაი, ყავა და შამპუნი და საპონიც კი. ყველაფერი მომიცით. და ჯოინთებიც მოაყოლეთ კიდე რა. აი და ის მწვანე ყველაზე დიდი რო გაქვთ ის რომ მაჩვენე. კი ბატონო. ვა, აი რა მხელაა ბიჭო. ხო და აი გვინდა ზუსტად მთელ უბანს გაუსურდება ძმაო, ნახე რა მაგარ ეს დავითრიე. ეგ სხვა რა, აუ, სხვა რაღაცის არა. არა. მაყუთის გამო კი არა, ამის გამო დაიჭერენ ეხა ამათ, ვაიმე. ეგაა ლადო. ნახე რა სუნიასთვის ბიჭო, აქ მომდის სუნი ყარს. ნახე რა სუნიასთვის ეს რა იქნება ტო? აუ ისე ბიჭო, ესე მშვიდად რო ფაქტი აგვეღო, გახსოვს? გახსოვს? არა, ჩემო ხან სად დავდივართ მაგარ პალასაზე ვარ ძმა, გენაცვალე. მაგარზე, ლადო, მაგარზე. მაგარი იქნება. გამარჯობათ. მობრძანდით. გამარჯობათ. გამარჯობა. რა სუნი აგდის? ხო არ გამაკლდით ბიჭო? აი რა მოგევიდა უფროსო პლანია რა გენაინც ხო არ ვიჩხირავთ ძმაო. ხო არა, დიდი მადლობა. ეხლა რომ გადაგათრევ კაპეზეზე, მერე მელაპარაკე გერაინძე და მოსაწევზე ბიჭო. აი რა უფროსო დისკი არა. ხმა ბიჭო. ფაქტი ამოიღე. ფაქტი მეთქი ბიჭო. არა მაქვს თო. უფროსო შეხედე ძმაო, რეპერი კაცია, კლიპებში იღებენ ძმაო, ხელოვანი კაცია, რა მოგივიდა ძმა. შენა ხარ? ხო რა. ე, შენა ხარ ე? მაზია რა. რაც ეს მაზი ვიშოვე, იმის მერე ამოვისუნთქე ბიჭო. მაგარი მალამოა ტო. ჭუმბურიძეს მალამოს უნდა უმადლოდეთ. აგვიშვებ უფროსო, შენ. წადი, თქვენ საცოდავებოდ. ბოდიში რა გაგვა. ხელი ბიჭო, ხელი. უკაცრავად ბოდიში. თავისუფლად, შენ თავისუფლად გავიდა. მადლობა ტო, აბა. გავიდა მეთქი. აუ ჭუმბურიძე რაში გამომადგა ბიჭო, რაში გამომადგა, ხო არ ხატავ. კაროჩე, ეხა მიდიხარ ბათუმის პორტში, იქ ხვდებათ მურთაზა მამალაძე რა. კაროჩე, დაიმახსოვრე. კაი, ერთი წამი. ეს ამას არ ამას ვერ დავაპრედიქტებდი. ეს ახლა აქ აყირავებენ მაყუთზე უეჭველი. ესენი გადაიხდიან, რომ უნდა წავიდნენ უკვე რაღაცა. და იქ ანუ ეს პროჭა ტყუილად არ ქვია პროჭა, აყირავებენ. მილიონი პროცენტით აყირავებენ. ეგ მაგას უკვე ხვდები. ეგ იქნება სერიალის დასასრული, მაგიტომაც არიან უსაშველოები. ხო, მაგის თქმა მინდოდა. განვაგრძოთ. მურთაზ მამალაძე. მაგასთან მიდიხარ და ეგ ყველაფერს დაგაკვალიანებთ რა. ჩვენ ვაფშე გვეგონა რომ გავფრინდებოდით. ბიჭო, ბაზარი არ არის, გაფრინდებით, ძმაო, მაგრამ სანამ გაფრინდებით, ეხა რუმინეთამდე გემით უნდა მიხვიდეთ, ძმაო, ხო ეხა მაგარი კრუიზნი ლაინერია, ძმაო. მერე იქიდან რუმინეთიდან გაფრინდებით პირდაპირ, ძმაო, მექსიკაში მაგარი ბოინგით რა. მამალაძე ვაფშე ბოლომდე მოყვება, ძმაო, მექსიკამდე. მერე იქ გაბარებთ ჩვენიანებს, ძმაო, მოგხედავენ. კაროჩე ეხა მექსიკაშიც რაღაც ერთი ორი დღე, ძმაო, ხო ხარ ჩასაჯდომი გექნება, ძმაო, მაგრამ მერე ეგრევე შტატებში ხარ რა. ეხა როგორც ვილაპარაკეთ, ხო ხარ, ხო? აჰა, იასნია. კაროჩე, გოგით. ჩვენ ეხა დავგაზათ ბათუმისკენ. ფული შენ გაქვს, ძმაო. აბა შენ იცი. კაროჩე, ეხლა რასაც მამალაძე გეტყვით, იმას აკეთებთ რა. და ყველაფერი ხუთიანზე იქნება, ძმაო. დავაი, აბა თქვენ იცით. აბა, დავაი. დავაი. კარგად. ტოლიკა მოგვხედავს ხო გითხარი არა? ტოლიკა არა პროჭა დაგხვდება ტრაპთან რო ჩახვალ რა. ბიჭო ვაფშე რის იმედზე ხართ ერთი გამაგებინოს? აუ ხო ვიბაზრეთ 1000 ჯერ, ეხა რა პონტიც აეგაა და მივდივართ რა ლადო რა. რა გინდა ეხა ვისთან მიყავართ ვაფშე? ჩემი ძმაკაცის შვილია, ისედაც უნდა იცნობდე შენ რა. ხო და მაგის ძმაკაცია ამერიკაში. 10 წელია იქ არის, მოხოდილია. იქნებ დაგხვდეთ რო ჩახვალ ძმაო. ე არ ვიცნობთ და რა პონტი არ ტეხავს და. ვინა რად გვინდა? ბოლო დაგალაპარაკებთ და ან რაღაცა რჩევას მოგცემთ, ან გზას გასწავლით, ბიჭო. ამერიკა შენ ჩხოროწყო ხო არ გონია, ბიჭო. ლადო როგორ ხარ? გაუმჯობესა. ზუკა ძმაო. რა ხდება ხო მშვიდობა? კი, პატარა საქმე მაქვს რა. ეს ჩემი შვილი გაგაცანი, ხო? ამო იქით ვისაუბრეთ მაშინ. ეს მისი ძმაკაცი და აუ მაგრად მიტყდება რა მაგაზე დარეკვა რა. <laughs> ბიჭო, ხო იცი მამა შენი როგორ მიყვარს, ხო? ბაზარი არაა, მაგრამ ეგეთ რაღაცაზე დარეკვა მაგრად მიტყდება რა. ბიჭო, ერთი ზარის განშვება რა გახდა, ბიჭო რა. კაროჩე, როგორი თემაა, იცი ჩემი ძმა? ხვალ მივდივართ ჩერეზ მექსიკის რა ბიჭები და რაღაცას თუ გვირჩევდა, ეგ იყო სულ ეხა ისეთი არაფერი ეხა. ხო, მაგრამ ის საერთოდ სხვა თემაშია რა. კაროჩე, ტყუილად ვაწუხებთ რა ამ კაცს რა წავედი. ვაიცა ერთ წუთს. მინდია. ბიჭო, რამდენს მალაპარაკებთ, ერთი ზარი საქმე მაქვს მართლა სერიოზული. ტოლიკას დაურეკავს ეხა? კაი, დაურეკავ მაშინ. დაურეკავ. კაი. გაიხარე. ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ ჩემო. მერაბ როგორ ხარ? გაუმარჯოს ძმაო, მადლობა მე არა მეშ. მერაბ, რაზე გაწუხებ ეხა შეიძლება გაგეცინოს რა. აქ არიან ჩემი უბნელები, ჩემი მეგობრები. აი, ლადო თუ გახსოვს მამაჩემის ძმაკაცი, მაშინ რო დამირეკე და მთვრალები რო გესაუბრეთ. ა, მერაბს გაუმარჯოს ძმაო, ლადო ვარ კერვალიშვილი. თუ გახსოვ? გაუმარჯოს ძმაო. ხა, გენაცვალე. მე ზუკა ვარ, ჩემო ძმაო, შენ შემოგევლე, ვაფშე არ ველოდი ეხა შენ რო დაგელაპარაკებოდი, მაგრად მიყვარხარ ჩემო ძმაო. მე კი არა, რავი, ვისაც შენ არ უყვარხარ, რავი, მის დედას შევეცი მე. მერაბის სიცოცხლე, ტო. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი, ვიცნობდეთ ერთმანეთს რა, პატივს გცემ ძმაო. მერაბ, ჩემი ძმა, რა ხდება ახალი ამერიკაში, როგორ ხართ ძმა? შენ როგორ ხარ ძმაო, მადლობა მე არა მეშავს. შინაური აღმოჩნდი ჩემი ძმა და რაღაცა მინდა რომ დამაკვალიანო რა, რაღაცის კითხვა მინდა ძმა. გისმენ ძმაო. კითხე ერთი რა ხოდით ჩამოდი. ხო, რა ხოდით ჩახვედი ჩემი ძმა ამერიკაში? აი ჩვენც ხვალ ვგაზავთ, გაიგე, ჩერეზ მექსიკა და აი Definition of cringe. აა აი ეგ აინტერესებთ რა. ბაზარი არა გეტყვით მე რაც ვიცი. გაიხარე. ის მითხარი რა ერთი რა ვაფშე სარბენად ამერიკა კაია თუ ევროპა ჯობია, აბა? მაგას ვერ გეტყვი ძმაო, მე ჯერ მშენებლობაზე ვმუშაობდი, მერე ვვარჯიშობდი. მაიცა ჩემი ძმა, შენ ვაფშე რა თემაში ხარ ძმა? ხო და ბიჭო, ჩემი ძმაკაცებო, რო გააჩერეს, ხო? ანსამბლი ვართო, უთხრეს და ვაფშე ყველა გაუშვეს. სად? სად და საზღვარზე თო, ეგენიც გემზე იყვნენ რა. ხო. და ვერ დაწვეს? ჰა, ბიჭო, ისე შეუსრულეს, ანსამბლი ვართო, ძმაო, აზე ხარ და გაველა გავიდა. აზე ხარ ბიჭო, რა დამოზგე? საღოლ ძმაო. კაი, წავედით ეხლა, მიდი რა, მე დღესვე უნდა ჩამოვიდე რა. ედი ჭკუით იარეთ რა. სპარტაკას ველოდებით და ეგ არის რა. ლადო შენ არ გემშვიდობები, გნახავ ხვალაც, ზეგაც, მაზეგაც, იმის მერე, კიდე იმის მერეც და ასე რა. ეს ხო სულ წუწუნებს რა. მაგრად ეხავს რო რჩები ჩემო ძმაო რა. აი რა. ამას შეხედეთ ბიჭო. შენ არ მომეკარო ჩემი. ბედნიერი დღე. ბიჭო, რა მაგარ ბიჭზე ხარ ე? პუტანკა ხარ? აი ესე მაცმევს ხოლმე მეც. ეგრე გაცმევ კი არა. თქვენ რა გაცვიათ ვაფშე? ბათუმში მიდიხარ თუ ბალღოჯიანში ძმობას გაფიცებ რა ცოტა. სადა? ცოტა სილაღე მეტი რა. მაინც არა. დაემშვიდობი აქ ერთ კაცს, ჩემო ოქრო. რა მაგრად ძალიან მიყვარხარ რა, ჩემი ბავშვობის საუკეთესო ადამიანი ხარ და ეგრევე ერთ წელიწადში გელოდებით იქ რა და გამოვაგზავნებთ რაღაცებს. ვატო, დავაი ლადო, აბა. ვატო! ჩიტო! აბა შენიც შვილო ჭკუით რა. წამო რა ბიჭო რა, რას მატირებ აქ? აი ხო ვილაპარაკეთ ბიჭო, ისე ვაფშე პროჭას იმედზე სად მიდიხარ? ე მაგაზეც ხო ვილაპარაკეთ. აი შვილო, დავაი, დავაი. ღმერთით იარეთ, აბა მიდი. ჭკუით ბიჭო, რაზე იყავით? დავაი ლადო. მაგრად, მაგრად. ბათუმში რო ჩახვალ დამირეკეთ. აუცილებლად, აუცილებლად. გავიგე. ბიჭო, იმაც თუ რაღაცა ანსამბლი ხართ, ხო იცი, ხო გაიგე? ბიჭო, გავიგებ. ხო რა. შენ მცდი, შენ მოიცდი, შანსი არა რომ არ იყოს შანსი. არა შანსი არა რომ არ იყოს შანსი. შანსი არის შენში, რომ სამყაროს შეცვლი. თუ კი შენ მცდი, შენ მოიცდი. ისეთი რა გთხოვე, არ გაჩერდე მეტი სიყვარული მომე, მომე. ისეთი რა ამ სიმღერაზეა კოპირაიტი უეჭველი, ხო? გთხოვე, არ გაჩერდე მეტი სიყვარული მომე. ჭამე და წავედი მე რა. აუ, კაი რა, სად გეჩქარება, შევჭამოთ ცოტა, მერე საღამოს გავისეინოთ, ვიკუსკუსოთ და ხვალდელი დაგაზე რა. ხო არ ღადაობ, სად მიდიხარ აბა მართლა თო ეხა ესე დაღლილი დაბრედილი თო. აი შენ ჩემო ყოველ წარს მგონია რომ უნდა დამიჭირო დოზე შენ. აი ბიჭო, ნუ გაატრაკე. Prediction. შენ მართლა რა რა ეხა ბარი გაიტყვის წამლის ფული მომპარესო თუ რა გინდა? იჩივლებს. ხო, იჩივლებს. მერე არ იცი ეგენი ვისთან არიან შეკრულები? სერიალში კი არა ხარ ბიჭო. დამშვიდი მესუზა. იმას რო გადაცდა. შენ არ დაირჩე შენ. მომისმინე ეხა. ეხა აქ ვიკიშკაოთ, მერე წავიდეთ, ცოტა გავატრაკოთ, ვნახოთ ბათუმი, დაისვენებ და დილით დაგაზაო რა. ვსო, ეგ არის. დავაი, მიდი შეუბერი, გადაიღე. არა, უნდა წავიდე, შენ ძმობას ვიცავ რა. ხოძე ვარ, რა გინდა, ხოძე ვარ. აუ, რა ვიცი ძმაო, თუ ეგრე გიჭერს. აუ, ამ ვატოს რაღაცა უნდა მოუვიდეს, ეხა ეგრე მგონია და ძალიან არ მინდა. წადი, რა ვიცი. კი არ მიჭერს ბიჭო. ხვალ დილით უნდა ვიყო თბილისში, საქმე მაქვს. ბავშვი უნდა ვნახო რა, ხო იცით? ბიჭო, რავი, უკეთ იცი. შენი მესმის ძმაო ზუსტად რა და ერთი რაც კი ვიცი რომ მაგრა კი მომენატრები ჩემო სიცოცხლე კაცო მოყვარულო. აუ. ნუ ახ სპარტაკ, მეც მომენატრებით მეც და. ესე იგი მე ჩამოვედი და თქვენ მიდიხართ, რა გამოვიდა ეხლა, რა არის ეს? ცოტა ხანი ვატოლი, ცოტა ხანი. მოვიხოდებით. კაია, კაია რომ მიდიან, კაია. იასნია. ორ ალბომს ჩავწერთ და ეგ არის აქ ვართ რა. მარტივად. ღმერთმა ქნას, მაგრამ მეც ეგრე ვიძახდი. ნუ კი გავიდა რამდენი ხანი. მაინც არა, ნუ და კაროჩე. შენ წასვლას და ჩვენ დარჩენას გაუმარჯოს ძმაო. და ამის წასვლას ეგ პირიქით არის შეჩემა, ანუ ეგ ჩვენ წასვლას და ამის დარჩენას როგორ პირიქით ხდება, ხო? ხო, ეს მიდის ჩვენ ჩვენ წასვლას და ამის დარჩენას გაუმარჯოს. რა ვთქვი სხვა შეჩემა. და პირიქით არის ბიჭო, რა გჭირს? ეგ ვთქვი მერე ბიჭო რა პირიქით არის? ვაფშე რა ყველა სიტყვაზე მე შენ რა თქვი ეხა? რა გინდა ბიჭო, რა ყველა სიტყვაზე არა ნორმალურად ხო თუ იძახი რაღაცას. ზაკა. ხო და გაგვიმარჯოს ჯიგარი ხარ ზაკა, ჯიგარი ხარ. ეს მიდის და კაი, კაი. ჯიგარი ხარ ზაკა, ზუკა რა ბიჭო ჩვენ ვრჩებით და ის მიდის თბილისში. ხო და ეგ მაგას ვამბობ, მერე რა გინდა? აი, ნუ კვირი ხარ. აუ ზუკა ნუ გამიტრაკე ეხა. სირცხვილია ნუ კვირი ხარ, კაი, თბილისამდე გზას მილოცავს კაცი, რა გინდა? რა გინდა ბიჭო, ე. ეს ვინღაა? აუ. Hello. How much to Tbilisi? No, Tbilisi, no. რატო no? რატო no? აუ, გთხოვ არა, ეხა რა მიყლებობა არ შეემთხვა გეხვეწები. აი ეს სცენა მართლა კარგი იყო, იქ ბუნებრივი რაღაცა საუბარი და რაღაცეები რო იყო, გასწორა მაგან კარგად ითამაშეს მან სვეტში, გასწორა. Quality არა, მაინც არის რა. Window რო ეტყობა low budget-ია, მაინც quality-ია. კაია. Not bad though. აუ, გამოუჩდათ, ნახე. აუ, აქ არ ჩანს მეცა, ეს რო დავმალო, ნახე. გამოუჩდათ რო ევაკუატორზე დგას. ეხ, გამოეპარათ ეგ არაფერი. Hello. Hello, I'm going to Tbilisi. Yes, me to Tbilisi. May I sit? Thank you, thank you. ეს ვინ აუ, დაიჭერენ, ხო? ჩემი კარგი. გამშვებები რო აქვს ამ Prius, what the fuck? I was in America. Where are you from? I'm from Belgium. Go, go. Like Batumi? Yes. Go. Go, go. Are you good? ჩააკვდება მანქანაში ეხა, ხო? აღარ შემიძლია. Fine. I'm fine. Go, go. Want have? I think you are not good. ნუ გამტანჯე რა ძმაო, პროსტო იარე რა თბილისისკენ რა. ქართველი ხარ? ქართველი ვარ, ქართველი თბილისისკენ იარე რა ძმაო რა პროსტო რა. რა გჭირს ძმაო, დაჭრილი? არაფერია რა. რა არაფერი, იბრიდები თო წამო საავადმყოფოში მიგივარ. ბიჭო შენ ქართული არ გესმის? წინი არა მეთქი და ხმა აღარ ამოიგო, თორე გაგიღვიძე შუბლი ბიჭო. მა ხო აი ჩავედი. აუ რა მაგარი ყოფილა ეს ბათუმი, ა? ბიჭო ზოგადად ტაქსაობაზე ანუ ადრე მე რაღაცა აი სამსახურის თემები და რაღაცეები რო იყო, ერთი აკაკი მეუნებოდა რომ ბიჭო დაითრიო რაღაცა პრიუსიო, ან იქირავეო და წაიტაქსავეო რა, რაღაც მაგარი მაყუთი კეთდებაო და რაღაცაო რა. მეთქი მე რა უნდა წავიტაქსაო ხო არ გაგიჟდით ხო და რაღაცა და ნუ მთავარი არგუმენტი ყოველთვის ის იყო ჩემთვის ჩემ თავში რომ ანუ ეგეთ სამსახურში აი არასდროს არ იცი ვინ ჩაგიჯდება, ვინ შეიძლება რა გააძროს, რა იარაღი გაგიჯიდო, რა გააკეთოს, ვაფშე არ იცი. ამიტომაც ანუ ჩემთვის ჩემ ჭკუაში ძალიან სახიფათო სამსახურია და რაღაცა წეგ, ანუ წინა სერიაში თუ ამ სერიის დასაწყისში რომ ტაქსისტობას ვაპირებ, ხო წინა სერიაში ტაქსისტობას ვაპირებ, პრიუსი ვიყიდეო და რაღაცა რა. აი პირველი ეგ გავიფიქრე რომ ეხა მეთქი ვიღაცა ჩაუჯდება გაქურდავს ან რაღაცას იმას უძავს თქო რა. და არ გავაჟღერებ პროსტა. რავი. რა იყო ბიჭო პირველად ვარ? პირველად ვარ, აბა მე რამდენი ვარ? რა თავს მაცოდებ შენი დედამოწყ რა ბავშვობაში არ მყავს ძიძამოყვანილი. რა ბავშვობაში ყავდი ბიჭო, ერთი ეგ ვაფშე ქობულეთი იყო თან 10-12 წლის ვიყავი ე. რამე პრეტენზიები გაქვს შენ ჩემი? აუ შე მეშვი. რაო, ჭო? არაფერი. თემოჩკა გინავ? ბიჭო. ხო. წამო ეხლა. ავიდეთ, ცოტა დავისვენოთ, გამოვიცვალოთ, რაღაცა მოვიხოდოთ და რაღაცა მოვიფიქროთ, ხო? ბიჭო, მე დილით ვიბანავე. აუ აი. ხოძე ვარ და თქვენ მოწესრიგდეთ და გავისეინებ და დამეწიეთ რა. დამარეკინე რა ერთი რა. ალო, მე ვარ მე. კარგად ვარ. კარგად ვარ. ხო, რა ვიცი, ვერ დაგირეკეთ, რო ჩამოვალ აგიხსნი, რაღაც საქმეები მქონდა. ბავში როგორ არის? კაი. კაი, მალე გნახავთ. გოცნი. ხო, მე ვარ, ბიჭო, მე ვარ. მომისმინე. მომისმინე, დავტყდი და გზაში ვარ ეხლა. რო ჩამოვალ თბილისის შემოსასვლელთან დამხვდით. ხო, მე დაგირეკავთ. მე თვითონ დაგირეკავთ, ბიჭო. კაი. What the fuck? ცოლშვილიანი ხარ? კი. მაგრამ რა მაგრამ? დაშორებულები ვართ. ნუ ვცდილობ რომ შევრიგდეთ რა. გამომართო. რატო დაშორდით? დიდი ხანი არ ვიყავი აქეთ და აირია რა ყველაფერი როგორც ხდება ხოლმე. მესმის. შენც დაოჯახებული ხარ, როგორც მივხვდი, ხო? შენ წინ იყურე. ხო იცი, იმიტომ მიყვარხარ, რომ სერიოზული ბიჭი ხარ და ბიჭო, ესე იგი მამა შენი ბიჭო, მამაჩემი არ წამომყვა რა, კაროჩე რაღაცა ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ რა კარგი, აბა თქვენ იცით, ბიჭები მომიკითხე რა. კაი, დავაი ტოლიკ და მოგესვიაზები რა, მოვახერხებ თუ არა ეგრევე. დავაი. მე ვარ რა. ტოლიკამ მოგიკითხათ. აქედანაც დიდი სიყვარულით. რა არის ბიჭო, ეს ვაფშე რაზე დამსვით თო? მე რავი, მართლა სად გააცრე რა არის? შე ჩემ არ ავილეწოთ ეხა სადმე თო. ჯერ ეს ერთი ჯანმრთელობა პირველი წესია და მეორე წესია რომ გოგოების ყურადღებას უფრო ვიქცევთ და დღეს ღამე ჩვენია. რა წესი, რას ვიქცევთ? სხვანაირად მივიქციოთ, ბიჭო, ბათუმში ვართ, შეხედე რამდენი ზავი-ძენია რაღაცა. ბიჭო. ბარები, რესტორნები, სადმე შევაჭრათ და ეგრევე. რა რესტორანი არა, დავლი დალალე შეჩემა მაიცა რა. ეხა მომისმინეთ. ხო. იახტა. ნაშემი, შამპანური და შევპეროთ შეჩემა ნორმალურად რა. დავაი! ეგ პონტი იქნება? ხო, ჩორია და 2038. აუ ჩემი. ეს რა ხდება თო? ბიჭო მომისმინე, ეხლა ამათ ჩემზე ეტყვი ტურისტიაო, თორე ყველა ტყვიას გაგარჭომ, გაიგე ბიჭო? გავიგე, ხო. გაჩერდი. არ იმჩარ. მოგესალმებით კაპიტანი ჯაფარიძე. თქვენ საბუთებს წარმოადგინეთ. გამარჯობა. გამარჯობა. მშვიდობა. ყველა მანქანას ვამოწმებთ და. რატომ მოხდა რამე? ძარცვა იყო და. Hello. Any problem? ეს ვინ არის? ეს ტურისტია თბილისში მიყვარს. Yes, I'm tourist. კარგით, მიბრძანდით. Thank you. Thank you. Bye. ეს რა ყლეობა ყოფილა ბიჭო? მე ვატოზე მაგრა ნერვიულობ, ხო არ ღადაობ, იმენა მე ვარ ლოლ. აუ მოგიტყანთ იახტადან. აბა რა გეგონა შეჩემა, მე თავიდან ეგრე იცის, მაგრამ მერე შეეჩვევი რა მოიხოდები. რატო შეხედე რა კაი ივენთია, ავიდეთ, რაღაცა კაი გულაობაა. არა, ბიჭო, სად უნდა ავიდე, წავედით აქედან ჩემი. ბიჭო, სად უნდა წახვიდე ზღვაში? სუკა, სუკა, სუკა. სამი გოგო არიან მარტო. სამი გოგო არიან მარტო. რა? სამი გოგო არიან მარტო. რა? სამი გოგო არიან მარტო შეჩემა. რა? სამიანზე დავდო? სამი გოგო არიან მარტო. სამი. მიდი მოვალ. აბა რას იზავ ეხა შენ მაგ დარჩები? ჰა? ნუ კაი, ცოტა ხნით ავიდეთ რა. დავაი, დავაი. ესე რა მომწონ ხარ, მოიხოდები შეჩემა. კარგზე იფიქრე. მიდი რამეზე კარგზე იფიქრე. ვა. ვა. რადგანაც თავად არ აქვს. რაო, რა მითხარი, საიდან მოვდივარო? ბათუმიდან მოვდივარ. არა ბიჭო, სადღაც ვიყავიო და ამერიაო ოჯახშიო და რაღაც მეუბნებოდი. ჯერ ევროპაში, მერე ამერიკაში. ძირითადად სროკებზე რა. უყურე შენ. მესმის ძმაო შენი. ხო, მივხვდი რომ გესმის. მოდი რა, არ გინდა ჩაიდე რა, ეგი არ არის ძმაო. ისედაც თბილისისკენ მივდიოდი, წაგიყვან კაცურად. ცუდად ხარ? არაფერია. გავუძლებ. ეხლა ჩამახუტა ერთი წუთი ჩემ ოჯახს და მერე ყველაფერს გავუძლებ. ცოტაც და. ისე რამდენი ხანი ინჯექი? ბევრი. შენ რამდენი ხანია ზიხარ ტაქსზე? მეორე დღეა. შენ ხარ ჩემი პირველი კლიენტი. რა გინდა გაგიმართლა? მაგრა გამიმართლა. გაგიმართლა, გაგიმართლა. ბიჭო, ეხა ისე დავლიოთ ოღონდ რა, რომ ხვალ რავი ეხა წავიდეთ და წასვლის თავი გქონდეს შეჩემა რა. ხო, იასნია ბიჭო. თან ბოლომდეც არ მოთქნათ ფული რა, როგორც იქ რაღაცა ხო გვინდა. საქმე გვაქვს ბიჭო ამ ხელა რას ამბობ. ცოტა დავლიოთ რა. ცოტა შეიძლება, დავაი. გაგვიმარჯოს. ხო, გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს, აბა. გაგვიმარჯოს. კარგი დღე. დედამიწას გაუმარჯოს. ცოტა. რომელიც ბრუნავს და ჩვენ ერთმანეთს გვახვედრებს. იბრუნავს რა. ბრუნავს კი არა, შეჩემა ვინმე არ მიგვასწროს იმათთან, მაინც არა. გაუმარჯოს, ძმაო. ნელა ბიჭო. ერთი კითხვა, აი გოგოების მეუღლე, შენ ხო არა ხარ? აუ ჯიგარი ხარ, ჯიგარი. კაროჩე გაუმარჯოს რა. ბაზარი არა. ლონგ აილენდი ხო არ გაგისწორდება რა? რა? ლონგ აილენდი რომ ერთმანეთს შევიგრძნოთ რო. გამარჯობა გოგოებო, მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. ძალიან თესლი პლანი მაქვს და არ გაგისწორდება. გამარჯობა, მოსაწევზე დაგპატიჟებდათ კაცი, ხო არ გესიამოვნებათ მოსაწევი შეიძლება. ხო და ვაფშე ყველაფერი შეიძლება ჩვენთვის დღეს. სულ ახარჯავენ ეხა ფულს, ხო? სულ ახარჯავენ ხო ეხა ფულს? აი 100. 80000 გავუწიეთ ბარიგებს. ჩემ ბიჭო. აყვირებს ჩემი შიქ ხო არა. ხო და ვეუბნები, ეს დედამოტყნული გავიგე, შევცდი მართალი ხარ. არა, არა, არ ესმის, არ ესმის, აზრი არა. გამოჭერა რო იციან ხოლმე. რო გამოგიჭერან ხოლმე, ურა ნერვების მომშლელები არიან. და რას ვერ ვიტან, იცი აი. ესენი დაძმაკაცნენ. პაუზას რო აიღებენ ხოლმე ზოგჯერ. უტექსტოდ რომ გეჩხუბებიან ესე გამჭოლი მზერით. ურა ნერვების მომშლელები არიან. აი ამ დროს მირჩევნია რაღაცა მეჩხუბოს, რაღაცა დამარტყას, შემაგინოს. არა, დუმს. მაგიჟებენ მაგ დროს რა, მაგრამ იცი რა არის, აი ხო ტვინს გვიბურღავენ, ხო სისხლს გვიშლობენ. ხო ნერვებს გვიშლიან. მაინც მაგათ ვენაცვალე რა. აბა რა, აბა რა. მაინც მაგათ ვენაცვალე. ბაზარი არა. არა. მაინც შენ რო ხარ დამნაშავე? ყოველთვის ყველაფერში არ არსებობს. აბა თვითონ ხო არ იქნებიან დამნაშავე, რა თქმა უნდა. ეგრეა. რას მეუბნებოდი რაღაცა გარაჟის მოხოდვა მინდაო? ო. ხო გეუბნები, აი ბავშვობიდან რაც არის ეგ მინდა რა. საკუთარი პროფილაქტიკა. ერთი ბოქსით ან რამე დიდი კი არა, ერთი ბოქსი, ერთი მაქანა რო შევიდეს რა. აი ეს ეხა მოკვდება და ფულს ამას დაუტოვებს. ხო? ძალიან მალე მექნება ძარცვა რაც იყო, მანდ დაჭრეს, გამოიქცა, ამ ფულს მაგას დაუტოვებს, თვითონ მოკვდება. ჯიჯი. საკუთარი ავტომომსახურება უეჭველი. აი მაგისთვის ტაქვსაობ, ეხა ფულს ვაგროვებ. ჩემი ძმა. აქ ხარ? ძმო რა ძალიან გთხოვ რა. თუ რაიმე მომივიდა ეს ჩანთა ჩემებს მიუტანე. კი, გავიგე ჩემო ძმაო. ცუდად არის ჩემი შვილი. გავიგე მაგაზე ნუ ნერვიულო. სხვა გზა არ მქონდა გესმის? შენ არ ინერვიულო რა, გაუძელი, ცოტაც გაუძელი რა, ცოტაც. ძმო რა. არ ინერვიულო, გაუძელი ცოტაც, ჩემო ძმაო, მესმის შენი მდგომარეობა. არ მინდა პირიქით, ვაპრედიქტებ კიდე პროსტა. კაი გიპოვე და მყავხარ რა წია. უეჭველი არ გინდა? ერთი და პასი, საით ვიმოძრაო და რა. ხო საკაიფოდ ხარ და? აუ, მაინც რა უკეთ. აუ, ბოდიში დავიფეთქე. არც არაფერი არ იყო, სანამ შენ არ ე ხო სიბნელე რა განა. ხო ბატონო. ალო ზუკა. ვინმე შინაური ექიმის ნომერი არ იცი? სანჩო შეჩემა. რა ხდება მშვიდობა? არა ბიჭო, რა მშვიდობა? ვიღაცა ყაჩაღი ჩამიჯდა მანქანაში ბათუმი თბილისი გზას ტვოლი მედო თავზე გავგიჟდი ძმაო. ხო? ბიჭო, მაინც არ ზაკას გამაზრებ რაღაცას არ მესმის ეხა და ზაკა! ნელა ფრთხილად მაიცა. ზაკა! ხო. ვატოა შეჩემა? აუ. ერთი ნაპასი. ხო ვატო. რა გაგისვენ? როგორ ჩახვედი შეჩე? მე მგონი ტრუპი მიწევს მანქანაში შეჩემა რა საკაი. რას იძახი ბიჭო ფრთხილად? ყველაფერი მაგრად არის. მიდი წავედი მე ექიმის ნომერი მინდოდა რა. აუ, კაროჩე, არაფერზე არ ინერვიულო და რო ჩამოვალ, ვაფშე ყველაფერს მოვაგვარებ, ბიჭო. თითქოს ეს არის რა. კაროჩე, რა ჩემი ძმაკაცი იყო რა. ის გოგოები დააყაჩაღებენ ეხა ამათ. რაღაცა დაჭრა და აქ. აუ. ხედავ უკვე ხელს. ვეღარ იცმენ ჩემო სიყვარულო, ჰა? მე მგონი ამის სცენარისტს Chainsaw Man-ი აქვს ნანახი. Yep. აუ, რა ხდება? მოიწამე ჩემო სიყვარულო? ბიჭო, რა გამიტრაკეთ საქმე რა? ვეტერინარი ვარ, არა ვარ ექიმი, არა! გავიგე, სანჩო, გავიგე, მაგრამ სხვა პონტი არ არის შენ უნდა მიხედო. საავადმყოფოში წაიყვანე ექიმთან. არა, სანჩო, მოდი რა. ბიჭო, ძებნილი ხო არ არის რა ძებნილი, თო? ხო არ ფშარავ, თო? რას გშარავ? დაიცალა კაცი სისხლისგან, სანჩო, მოდი რა. იობანაბროს. მოკიდე ფეხებში ხელი. ჯიგარი ხარ. აბა, ჭრილობა გაქვს, ჭრილობა გაქვს. მშვიდად, ეს სანჩოა ჩვენი ძმაკაცი. სად ვარ? თბილისში ვართ, ჩამოვედით. ჭრილობა გაქვს, ნაკელები გადევს. ეს გამიკერე? კი. სანჩო. ჩანთა სად? აგერ არის ჩანთა ძმაო. მშვიდად. მადლობთ, ექიმო. გაიხარე ძმაო, ექიმი არა ვარ, ვეტერინარი ვარ. მაგრამ არ ინერვიულო, კარგად არის გაკეთებული. და მერე კიდე ერთი. მოიცა, ერთი წუთი, მოდი, მოდი. მოდი. ალო, მე ვარ. ჩამოვედი, ხო, მომისმინე. ეხლა მოგვწერთ, სადაც ვარ და ერთ წამში აქ გაჩნდით, გაიგე? კაი, მოგვწერთ ეხლა. ძმებო, მე უნდა წავიდე. არა, ვერ წახვალ, ტო. ძმაო, ერთ სამი დღე უნდა მაგ საქმეს. ძმებო, მომისმინეთ, მე უნდა წავიდე ყველა პონტში. მისამართი მითხარი რა. ღამის უბანი. მოიცა მე მივწერ, მომეცი რა. ჯიარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა ძმაო. ყველაფერს. აი ეხლა უკვე კარგად არის, ოკეი. კაი ხარ. მადლობის ნიშნად რაღაც მინდა რომ მოგცე. არა, ძმაო, ვერავინ. ბატონო, მომისმინე. ეს ფული უნდა გამომართო. არა მე. უარს არ მივიღებ. აქ იმდენია რომ იმ ექიმია თუ ვეტერინარი კარგ პატივს ცემ. შენს პროფილაქტიკასაც მოხოდავ. ბედნიერად. სახელი მაინც მითხარი შენი რა? რა მნიშვნელობა აქვს? სანთელ საკმეველი თავის გზას არ დაკარგავსო. ნათქვამია. ბედნიერად. მან გაუმართლა ან არა კიდე. აი ეს პირადობები და ბათუმში ჩამოთრეული აღარ გნახოთ თქვენ ზირკლებო და წვეთი აღარ დალივოთ. მადლობა. რა მოხდა? სპარტაკა. აუ სპარტაკა. აი მე რა ცუდად ვარ ჩემი. აუ სპარტაკას კიდე გათიშული აქვს ბიჭო, აი სად წავიდა ეს კაცი? სადაა სპარტაკა? ბიჭო? ვაფშე არ მახსოვს, სად დავტოვე, ვაფშე რა მოხდა, აი არაფერი არ მახსოვს რა. ბოლოს სად ვიყავით გახსოვს? განყოფილებაში შეჩემა ვერ ნახე სად იყავი ბოლო. მანამდე ბიჭო, მანამდე სანამ დაგვიჭერდნენ. ვაფშე არ მახსოვს მეთქი ბიჭო, არაფერი. ერთი ის მახსოვს, რომ სანაპიროზე რო ხო სვავდით ბიჭო, ხო სამივე ვიყავით სანაპიროზე შეჩემა. ხიდზე ბიჭო. ბიჭო, აი ეს ადგილი არ გახსოვს? ამ ხიდზე ვსვავდით. აუ არ მახსოვს. კი, აქ ვსვავდით. სასმელი რო გაგვითავდა შეჩემა. უთავი მისკდება სად დაგდია რა. ბიჭო და მერე სპარტაკა იყო აქეთ ნაპირთან. ხო. მაინც არ ჩაიხედება ქვემოთ და სპარტაკა მანდ გდია. ხადავ. სპარტაკ! ბიჭო, სპარტაკ, ამას შეხედე, შეჩემა. სპარტაკ! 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 ცოცხალი ხარ შეჩემა? სად მიდიხარ? შენ ხო არ ბიჭო, რა შვები შეჩემა? ბიჭო, საკა! საკა! სპარტაკ შეჩემა! სპარტაკ ბიჭო, არ და სპარტაკ! სპარტაკ! რა მინდა შეჩემა? ხო არა. ძინა! აა, ნელა ბიჭო რა. ეს ხურყლე ნახე რა ბიჭო. ეს გამომართვი რა. აუ, აუ, ვაფშე არ უნდა გადამერჩინე, იქ უნდა ჩამეხრჩე. პეტლიჩკას ხედავ. რა ბიჭო რა. სკვნილიც მომე. მაგრა კი მტკივა ისე შენ ძმობას. ბიჭო, ეს მართლა რა არის? ან რასაყური ჭრილობა გაქვს ხელი ბიჭო. ეს როდის მოასწარი ტო? ო, ვითომ არ გახსოვს რა. რა უნდა მახსოვდეს? დიდი სპარტაკ გაუძელი ბიჭო, ცოტა ძალიან მაგ აუ აუ ცოტა ნელა რა. მაგრამ მოხდება ზაკა. ბიჭო, გასაგებია. ცოტა შანსი არაა ბიჭო, მე მაგას არ გეტყოდი. ო, კაი, კაი. კარი გაქვს ბიჭო, კარი გაქვს ბიჭო, ეგ არ გააკეთო. ეგ არ გააკეთო ბიჭო. მაიცა ბიჭო, კაცს ეგრე უნდა, მაცადე ეხა. ორივეს დაგვრიდო. შეგიძლია დამშვიდი. ჰა, გაშრით. კი. იქ საიდან აღმოვჩნდი ვაფშე ძმობას გაფიცებ, ა? ბიჭო, შენ ხო ხიდზე ვსვავდით. შენ რასაც ფიქრობ ჩემზე და მე რასაც ვფიქრობ შენზე აი ამ წუთში. მაგას გაუმარჯოს შენ დედამიწელო შენ. მეთქი მაგინები შენ. არა ბიჭო. დედამიწელებს გაუმარჯოს. ე! სპარტაკ, რა შვები ბიჭო შენ შე ხო? რა გააკეთე ბიჭო? არაფერი, მე მივჯდე ბიჭო ცოტას და რა გააკეთე ბიჭო? გაგეწევი. შენ რა იყო ჩეჩემა დალიე რაღაცა სულ რომ ემაბაზრებ ნო. ჯერ ცარიელი ბოთლია ბიჭო ეს რა გამოგიცლია შენ ჩემა და მე კიდევ ლიოთ. მე ეხა გამეხსნა ბიჭო შენ შიგ ხო არა გაქვს ე? დავლიოთ მაგის დედაზე შევეცი მისმის? რა. წავალ მაღაზიაში მაშინ. წავედით მაღაზიაში. წავალ მაღაზიაში. წამო მაღაზიაში. სპარტაკ! სპარტაკ! წამო მაღაზიაში ბიჭო! ბიჭო, მიდით და დაგეწევით რა. რას დაგვეწევი შენ ჩემ მანდ არ დაჯდე ბიჭო, ნაპირთან დაჯექი, ე არ დასველდე ბიჭო. მადლობა ზუკა. არც მანდ დაუჭერი. აუ, არა, სად დაგვიჭირე ეს ვაფშე არ მახსოვს რა. მეც მაგას ვიძახი ბიჭო. მაინც მამალაძე ვარ. ალო. ხო ძმაო, აი პორტისკენ მოვდივარ, სად მოვიდე აბა? კაი, კაი. და ფული? რატო დაგვიჭირეს რა? რომ მივლენ მერე გაახსენდებათ ფული. სად არის ფული? მოჭველი. აა მიცემული აქვთ უკვე, აა. თქვენ ძალიან უხდელდებთ. აგერ არის წამოვა. აგერ არის კი არა ბიჭო, ჩანთები როგორ დავკარგეთ, ხადა ვაფშე. გამარჯობა. გაგვეხარდა. ბიჭო, რამდენი სასტუმროა ეხა მე ვერ დავიმახსოვრე ძმაო რომელშია და დაგემახსოვრებინა შენ თო რა გამიტანე. მე რატო უნდა დავემახსოვრებინა თო? აი მე რატო უნდა დავემახსოვრებინა? რატო და იმიტომ. თქვენ არაფერზე არ ინერვიულოთ. გამარჯობა. გამარჯობათ ბიჭებო, გამარჯობათ. სასიამოვნო. გამარჯობა. გამარჯობათ. ამათ ეხა კონტეინერებში ჩასვავენ და გაუშვებენ. აი, ეგრე აპირებენ, პიზდეც. გამარჯობა ზაკა. მე მურთაზი ვარ მამალაძე. 30000 დოლარი მიუტანეთ. ერთი წუთით რა. მე შემოგძლევთ ეხლავე. მოგაქცევთ ყურადღებას. დიახ, ქალბატონო ცისანა. მოდივარ, კი მოდივარ. ბიჭებო, ასად არ წახვიდეთ რა. აქ იყავით. ეხა ეს მოტყდება და კარგად იყავით. აი ამათთან ერთად, ყველა ერთად იყავით და მოვალ. ჩემი ბრატი გაიჩინა. შენ რა გჭირს შენ კიდე რას გავხარ? შენ ჩემ ერთი ნაფასი გეხია და ჩემი შვილი რა დავისვენებ იქ ემრიელად. გემზე? ხო გემზე დაისვენე. აქ საიდან? რა ვიხევი რა, გაიცანი ჩემი ბრატი რა. ზუკა ძმა. სპარტაკი. ზუკა ძმა. ზაკა, აჰა, ესე იგი იხევით. ჩემი ძმა, სიგარეტი ხო არა გაქვს? ეს მაგარი კაცი. ხო, შენც ამერიკაში? კი. აქ გამომაკლებს. აა არა დაბრუნდა, ოკეი. მთავარი არაერთი აი აქედან. მეგობარო, ერთი წამით უკაცრავად. ბიჭო, ხო. შენ ის არა ხარ? ვინ ის? რეპერი. რეპს რო კითხულობდი ადრე. ხო, რეპერი ვარ, ბაზარი არა. აუ, მოდი რა ძმურად რა, სურათი მინდა შენ. ბიჭო, ძალიან და გაიხარე. მიდი რა ერთი სურათი გადავიღოთ. ბაზარი არაა, ტო, დავაი. აბა. დავაი. ვა, შენ გაიხარე, ჩემო ძმო. წამო დავეწიოთ. რამდენი ხანია, ბიჭო. გაიხარე. გისმენ და შემოგევლე ძმაო. ძლივს რა და რა უნდა მეთქვა კიდე? ხო. იმ ალამას ეფექტი აქვს. ეს რა არის ბიჭო? რაც არის ეგ არის ბიჭო, რა გავაკეთო რა, გამიტრაგე საქმე თო? ეთქვა მერე ძმაო იმას, რა რავი ეხა რა, რამდენი ხანი დროა რა უკვე რა. აა წავედით რა, გამონდა. აუ ერთი იქ ჩამაღწევინა რა, კაროჩე. კაროჩე რა მართლა რა. აკი გემით მივდივართ, აჰა. გემით მიდიხარ, აბა რით მიდიხარ? ამ კონტეინერს აიღებენ და დადებენ გემზე. ისე რო იცოდე, ეს კონტეინერი აქ რაც კონტეინერებია, ყველაზე საუკეთესოა. კომფორტული. ძმაო, მე დავიხრჩობი აქ, რა იმენა არ შემიძლია ბიჭო. მოიცა ძმაო, მომისმინე, ყველა მხოლ ვიცოდით რომ ადვილი გზა არ გექნებოდათ. ის გამო რა თქვა მაინც არ გაიგია შე კაი კაცო. ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფიაო, ა? წამაგიეროთ თქვენ ამერიკული ოცნება გელოდებათ. ამერიკული. და ბევრი მაწონი. ხო, მაწონი. და ეხა პრაქტიკაში მსხვერპლი ყოლიათ, რო ვიცოდე. აი ბიჭო, კაი, შემოდი რა, ნუ ტირიხარ რა, გაჩემ. ისე ეს მაწონი შეიძლება რომ ჭამო? მირთვით რამდენიც გინდა, ნატურალურია. ამბობენ კუჭნაწლავის მოქმედებას უხდებაო. მიყვარხართ. აბა, თქვენ იცით, ძმებო, თქვენ იცით რა, კარგად. რა ჩვენ ვიცით, სად მიდიხარ ტო? გოგიტასგან ვიცი რომ შენც მოდიხარ ტო. მოკლედ, გუშინ ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი ტრაგედია მოხდა. უნდა გამიგოთ ხალხო რა. შეხვიდეთ ჩემ მდგომარეობაში. ოპა, წავიდა. ჩემი ცოლის ძმა გარდაიცვალა. მანიპულაცია. ზიარე. ერთი წუთი ქალბატონო, ყველაფერი მოგვარებულია. რუმინეთში ჩვენი კაცი დაგხვდებათ, ის გაგიღებთ კარებს და მოგხედავთ ატიდო თავიდან ბოლომდე. არაფერი არ გექნებათ სანერვიულო, თავიდან ბოლომდე ის კაცი მოგხედავთ. რა გავაკეთე? რა კაცი, კარგით რა, ის არის, მკვდარი არ ყოლიათ. კაი, ერთი წუთი რა. არაფერი არა გაქვთ სანერვიულო რა. ერთი წამი რა, ტოლიკას შინაური არავინ არ გაგაჩერებთ. გაუგოთ, კაროჩე. ტოლიკას შინაური. ამან ხო ტოლიკათი მოტყნა ტვინი. ტოლიკა ვინ ჩემ ფეხებია ერთი ამიხსენი რა. აუ ბატონო, დედის ტოლა ქალი ბრძანდებით და დამშვიდით ცოტა რა. ერთად უნდა ვიმგზავროთ, ე. მე არ ვიყო მურთას მამალაძე. თქვენ თუ საერთოდ რამე გქონდეთ ხალხო სანერვიულო რა. არაფერი არ გაგიჭირდებათ. წავედი. მაპატიეთ რა. არ ინერვიულობ. რა არ ვინერვიულობ? კარგად რა იყავით. ვიცი, სხვა რა გზაა, აბა ალივედერჩი! აი რა ეხა თუ ვინმეს ჩასვლა უნდა ჩავიდეს რა. ვისაც არ უნდა ჩავიდეს რა ვაფშე რა ეხა რა. თუ ეს რა ქენი, ტო რა აუ, ბოდიში რა. ფეხი მიერტყა ეხა ძალიან. ამის შემთხვევით მოუვიდა ძალით ხო არ უნდოდა ტო. კანიბალი. კარგი. არ კარგით რა. აუ ეს გემზე როდის დაგვდებენ ვაფშე ბიჭო რა ხდება რამდენი ხანი უნდა როგორ? მაწონი ხო არ გესიამოვნებათ რაღაც ენერგიაცაც აუ რა მაწონი ხა გააჯვი აქედან რა ვის აქვს შენი მაწონის ნერვი ეხლა? რატო ხართ აგრესიულები რა ვიცი რა გითხარით მაწონი გითხარით. აქ რა ხდება? გამარჯობა რა ხდება? რა ხდება და თქვენ გედებათ ბრალი საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის მცდელობის გამო? რაღაც გეშლება რა გვეშლება? ჩვენ ანსამბლი ვართ, თო? ანსამბლი. დააკავეთ სულ ყველა. დააკავეთ. ანსამბლი. всё, მორჩა ძმაო, ტოლიკ მაღუთი მე მაქვს მე. აჰა, ძალიან კარგი. ხო და ეხლა მაგ მაღუთს ხელი არ დააკარო, თორე მოგიტყნავ მაგ ხელებს ბიჭო, ხო გაიგე? კარგი რა, ტოლიკ არ აქვს სხვენია. კაროჩე ეხლა ჩემს იზეს ვნახავ და ეგრევე შენსკენ მოვდივარ. კაი, გელოდები, მიდი. ბიჭო, ისე მაქეთ რა ამინდია თო თურქეთში? რავი, ორი წელია აქ ვარ და კარგი ამინდი არ მინახია ამ ქვეყანაში. თურქეთია რა. ბიჭო და რომაც შეიკრა? კი ძმაო, კაროჩე, ძალიან მაგრა შეუსრულე ძმაო, აი ძალიან. ვსო, მოვდივარ რა, უკვე შენსკენ ავ. ვსო. წავედით რა. წავედით. ვსო, ეგ იყო პირველი სეზონი, ოკეი. ეს ვიდეოსთვის მადლობა ყურებისთვის. შემდეგი სერიები კიდე დაიდება. დაალაიქეთ ვიდეო. I'm five fiber gas თუ როგორც არის..